უმაღლესი განათლების სისტემას ერთი ახალი და გამორჩეული უნივერსიტეტი შეემატა. ტბელაბუსერძის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი ზემო აჭარაში, კერძოდ ხიჭაურის დასახლებაში, ყოფილი სამხედრო ბაზების ტერიტორიაზე 2009 წელს გაიხსნა. Ადგილობრივმა აბიტურიენტებმა წელს არჩევანი სწორედ ამ აკრედიტირებულ უმაღლეს სასწავლებელზე შეაჩერეს. 331 სტუდენტიდან 13 ახალგაზრდის გარდა ყველა აჭარის მაღალმთიანეთიდანაა და როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, ყველა ადგილობრივი სტუდენტი სრულიად უფასოდ იღებს განათლებას. ჩვენი დაწესებულება წმინდა ტბელაბუსერიძის სახელობის უნივერსიტეტი არის არამარტო სასწავლო საგანმანათლებლო დაწესებულება უმაღლესი, არის ამავე დროს დიდი სამეცნიერო დაწესებულება. Კარგ განათლებას ხვებულობთ ხარისხიანს, უმაღლეს დონეზეა ყველაფერი. ყველა პირობა გვაქვს იმისათვის, რომ მივიღოთ კარგი განათლება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვწავლობ და აქ მოვხვდი. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ჩავაბარე. ნამდვილად ხო ჩემი არჩევანი ეს. უბრალოდ კარგი ინფრასტრუქტურა აქ განვითარებულია, ყველაფერი უმაღლეს დონეზე მოწყობილი. ძალიან დიდი ხელშეწყობა გვაქვს ლექტორების მხრიდან. Სასწავლო დაწესებულება სრულყოფილი ტექნიკური ბაზითაა აღჭურვილი. უნივერსიტეტის სამი კორპუსი, ბიბლიოთეკა, სატრაპეზო, სამლოცველო, სპორტული დარბაზი და ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის მშენებარე ეკლესია. ეს ყველაფერი უნივერსიტეტის კუთვნილებაა. განათლების სამინისტრო სიხარულით შეხვდა ზემო აჭარაში უნივერსიტეტის დაარსებას. სტუდენტები 7 სხვადასხვა სპეციალობას ეუფლებიან. ვისაც სურვილი აქვს მაგისტრატურაში ჩააბარებს. აბიტურიენტებს კი შესაძლებლობა აქვთ მოსამზადებელ განყოფილებაზე ისწავლონ, რომელიც რამდენიმე სოფელში უკვე გაიხსნა. ამ წუთში არ გვყავს 300 მეტი ბავშვი მოსამზადებელს. გარდა ამისა, მოსამზადებლები ესეთი უფასოდ არის აბსოლუტურად ეს და ძალიან გაძლიერებული, ესე იგი, პროგრამებით. ასეთი მოსამზადებლები გაიხსნა ხულოში, ქედაში, დიდაჭარაში, თქვენ იყავით იქ და სხალთაში. ზემო აჭარაში უნივერსიტეტის დაარსება თურქეთში უსასყიდლოდ სწავლამ განაპირობა, რაც წინაპირობა გახდა იმისა, რომ ამირიდან აჭარაში მცხოვრები აბიტურიენტები თავის სამშობლოში მიიღებენ განათლებას. ძალიან ბევრი კვლევებია ჩატარებული მასთან დაკავშირებით, რომ სტუდენტი ახალგაზრდობის პერიოდი არის ყველაზე მთავარი პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, როცა ყალიბდება ის, როგორც პიროვნება და მთავარი და მნიშვნელოვანი ღირებულებების ჩამოყალიბება ხდება სწორედ აი ამ ასაკში. ამიტომ აი ამ პერიოდში თუ სად მიიღებს განათლებას, თუ როგორ მიიღებს განათლებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თურქეთიდან დაბრუნებული ახალგაზრდები შეცვლილი ჩამოდიან. Როგორც მეუფე სპირიდონმა საუბრისას გვიანბო, თურქეთში წასულ მოზარდებს ანტიგართული სულისკვეთება და აზროვნება უყალიბდებათ, ავიწყდებათ მშობლიური ენა. იქ გაძლიერებულად ასწავლიან ისლამს. ყველაზე აჭარელი ხელისუფლება, ინტელიგენცია ამ პრობლემით იყო შეწუხებული. ყველაზე ძალიან კი მშობლები განეცდიდნენ ამ ამბავს. როცა ისინი მეუფეს შეხვდნენ, მათ ასეთი რამ უთხრეს. ამათ მითხრეს ესეთი რამე, რომ ჩვენ გვქონდეს საშუალება და შეგვეძლოს იმ დიდი თანხების განახლება, რა თქმა უნდა ჩვენ არ წავიდოდით იქ, იქნებოდით აქ საქართველოში. და აი ამან განაპირობა მომამზადა საზოგადოებრივი აზრი იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო. კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით და ხელისუფლების დახმარებით ობიექტი 8 თვეში გარემონტდა. მოხდა რესტავრაცია, მთლიანად ახალი რემონტი გაგეთ, აბსოლუტურად ყველაფერი გამოუცვალეთ. ეს არ არის უკვე არგისიანი. დაწყებული კარფანჯრით, მთლიანად რემონტი, სამხედრო სამუშაოები, სანტექნიკის სამუშაოები, ელექტრო სამუშაოები, აბსოლუტურად სულ გაახდა ყველაფერი. ტბელაბუსერძის სახელობის უნივერსიტეტში ცნობილი მეცნიერები და საუკეთესო პროფესორ მასწავლებლები ასწავლიან. ისინი სტუდენტებს ყველანაირ პირობას უქმნიან, რათა უკეთესად ისწავლონ. მეუფე სპირიდონის ლოცვა-კურთხევით პედაგოგებმა ერთობლივად პირველი სემესტრის სრული სელექციო კურსის ელექტრონული ვერსიაც კი შეადგინეს. სწავლის ამ მიმართულებამ სტუდენტების მეტი დაინტერესება გამოიწვია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ ელექტრონული ვერსიების სალექციო კურსების, გამზადებული სალექციო კურსები მათ მიცემს საშუალება ძალიან კარგად, რომ ამ კონკრეტული სპეციალობის სამეცნიერო პრობლემში
ისინი უკვე გათვითცნობიერებული გარკვეულ დონეზე იქნებიან და ამის შემდეგ უკვე ადვილია სხვადასხვა წიგნებზე დამოუკიდებელი მუშაობა. უნივერსიტეტში სწავლას ლოცვით იწყებენ და ლოცვითვე ამთავრებენ. ეს მაშინ, როცა სატრაპეზოში ყველა ერთად შეიკრიბება. უნივერსიტეტში კვებაც უსასყიდლოა. როცა ზემოაჭარაში აბიტურიენტები გამოკითხეს, აღმოჩნდა, რომ 90% ამ უნივერსიტეტში აპირებს ჩაბარებას, რაც იმას ნიშნავს, რომ 900 აბიტურიენტმა ფაქტობრივად უარყო თურქეთში სწავლა და ამიერიდან ისინი თავის სამშობლოში მიიღებენ განათლებას. აი ამაში ხედავთ პირველ რიგში ჩვენ უნივერსიტეტის დანიშნულებას, რომ დაიცვას ქართული მენტალიტეტი. სალოცავი, რომელსაც უნივერსიტეტის პირველი სართული ეთმობა, წმინდა ტპელა ბუსერძის სახელზეა ნაკურთხი. აქ ლოცვა ყოველდღე აღესრულება. სტიკაროსნები სტუდენტები არიან. სალოცავს დიდი მრევლი ჰყავს. მათი უმრავლესობა კი ადგილობრივი სტუდენტია. ჩვენ გვაქვს სამი ტრაპეზი. ერთი ძირითადი ტრაპეზი აქ და მეორე იქ მოძრავი ტრაპეზებია. ორი ადგილზე გვაქვს კიდე და ძალიან ხშირად სამი წილი ვატარდება. რატომ რომ წირვის მადლით აქ ყველაფერს მოემართოს ხელი და ამ ბავშვებს არ ემართოთ და უფრო კარგად ისწავლონ და ყველაფერი კარგად იყოს. ტპელა ბუსერძის სახელობის უნივერსიტეტი გახლავთ ცოდნის ის კერა, სადაც დისციპლინა და მოწესრიგებულობა მისაბაძია. ყველა სტუდენტი გრძნობს, რომ მასზე როგორც პიროვნებაზე ისე ზრუნავენ. მეუფე სპირიდონი უშუალოდ მფარველობს უნივერსიტეტს. იგი ახალგაზრდების არამხოლოდ განათლებაზე, არამედ სულიერ აღზრდასა და მათ პიროვნება ჩამოყალიბებაზეც ზრუნავს.